სამი წლის ასაკში უმამოდ დარჩენილი ბიჭის ცხოვრება საკუთარი შრომით და უამრავი წინააღმდეგობის გადალახვით ეტაპობრივად უკეთესობისკენ შეიცვალა. მეორე კლასში თანატოლები აბულინგებდნენ, რასაც წლების განმავლობაში მალავდა. როდესაც უკვე მახსენდება ბავშვობა, ეს მახსენდება ჩემს ოჯახის წევრებთან და მახსენდება ყოველთვის დედაჩემთან ერთად. რამდენიმე წელი იმედგაცრუებით, ოცნებით, ფიქრებით და მიზნებით ცხოვრობდა. მის წარმატებაში ყველაზე მნიშვნელოვანი როლი, როგორც კახილობჟანიძე უწოდებს, პირველ რიგში მის მეგობარს, ანუ დედას, ნინო ასკურავას ჰქონდა. დედაჩემის როლი აქ არის ის, რომ მე ფაქტობრივად პრაქტიკაში გავიარე კოუჩინგის ცხოვრებაში. ძალიან პატარა ვიყავი, რომ შემეძინა 18 წლის ვიყავი, ძალიან დიდ პასუხისმგებლობას ვგრძნობდი მის წინაშე. მიუხედავად კახის გარკვეულწილად შესაძლო დედისთვის მიუღებელი გადაწყვეტილებების მათ უთანხმოება არასოდეს ჰქონიათ. რა თქმა უნდა, ყოველთვის მისი აზრი და შეხედულება შესაძლებელია ჩემთვის მისაღები არ ყოფილიყო, მაგრამ აი კახესთან მქონდა მუდმივი ურთიერთობა, მუდმივი კომუნიკაცია და ზუსტად ამ კომუნიკაციის ხარჯზე და საუბრებით მივდიოდით ანუ ლოგიკურ კონსენსუსამდე, რომელიც უკვე მისაღები იყო როგორც მისთვის, ისევე ჩემთვის. პირველი სტრესი, რაც განვიცადე კახის ცხოვრებაში, კახი იყო რამდენი წლის, დაახლოებით ალბათ 6-7 წლის და ვიყავით კიკეთში, ვისვენებდით და მეზობელთან და სტუმრად დაბადების დღე იყო, როგორც მახსოვს იმ ბავშვს და ნუ მოკლედ შემთხვევით თამაშის დროს კახის ამ ბავშვმა გადაასხა მდუღარე წყალი და ნუ აი საოცარი დამწყობა მიიღო ბავშვმა, რომ გავიგონე კახის კივილი და გავედი საოცარი სცენა დამხვდა, ნუ არ ვიცი ერთ როგორ გადავიტანე ეს პერიოდი და მიუხედავად ამისა, რომ ბავშვმა დაინახა, რომ მე ესე სტრესში ვიყავი, ხო იმდენად ძლიერად იდგა თვითონ, რომ აი გაოცებული უყურებდი მე, რომ ვიხსენებდი, რომ კახი დამამშვიდა კიდე აქეთ და მეუბნებოდი, რომ არა, ნუ გეშინია დედა, არ მტკივა, კარგად ვარ. 16 წლის ასაკიდან უკვე დავფიქრდი იმაზე, თუ რა მინდა შევცვალო ცხოვრებაში. ზაფხულის პერიოდი იყო, გამოჩნდა ერთ-ერთი საინტერესო პროგრამა, მეზობის ვაკანსია იყო და გააზრებულად ძალიან აი ოლგორი პრობლემის და რაღაცა სირცხვილის თუ რაღაცა სტერეოტიპების გარეშე გადავდგეს ნამდვილი, დავიწყე ვიმუშავე და ამ შემოსავლიდან დაახლოებით რაღაც 400 ლარამდე პირველი შემოსავალი მივიღე. მას არ ქონდა ამის საჭიროება, რომ აი იგივე ამ მეზობის პოზიციაზე ან ფლაიერების დამრეგლებლად ემუშავა, ხომ? აი და სიმართლე გითხრათ, არ ჩავრეულა მის ამ გადაწყვეტილებაში და ნუ კი რა თქმა უნდა შინაგანად განვიცდიდი და თქვა მენანებოდა, ასე ვთქვათ, ეგოისტურად, რომ ჩემ შვილს იგივე მეეზოვეთ ემუშავა, ხო, და ფლაიერების დამრიგებათ, იმიტომ რომ აი მართლა იყო დღეები, რომ აი მოდიოდა ესეთი დაღლილი და გული მტკიოდა, მაგრამ არანაირად არ ვიმჩნევდი, იმიტომ რომ თვლი, რომ აი ნებისმიერი აქტივობა, ხო, იგივე ეს გამოცდილება სამსახურებრივი აძლიერებს და პიროვნებათ აყალიბებს, ხო, ადამიანს და აი ამ გამოცდილებმა ძალიან ბევრი რამ შეზინა კახის ცხოვრებაში. 4 წელი ვიმუშავე საჯარო სამსახურში და მთელი სტრუქტურა, მთელი სისტემა როგორია საჯარო სამსახურში 60 წელში გავიარე, იმიტომ რომ აი დაწყებული სტაჟირებიდან ბოლო ეტაპზე ვიყავი გენერალური დირექტორის რჩეული. მე გადავიდი საჯარო კერძო სექტორში, იქედანაც კიდევ ერთხელ ნულიდან დავიწყე გარკვეული წარმატებების მე, როგორც მე ვთქვიროს ყველაფერი ისე თავიდან დავიწყო და მივაგნო პროფესიას რეალურად, რომელიც მართლა ჩემია, რომელთაც ვცხოვრობ და რომელთაც მოწოდებით ვარ სრულიად კოუჩი, ადამიანი, რომელიც სხვა ადამიანებს ეხმარება თვით გამორკვევაში, წარმატების მიღწევაში, გაუმჯობესებაში. დააფუძნე მერე კომპანია, დავხდი პერსონალური კოუჩი და ეს პროფესია უკვე დღეს რაღაც მოთხოვნადია, წარმატებულია, მყავს უამრავი ადამიანი უკვე, ვისაც რაღაც კონსტატაცია გაუწია თუ დავეხმარე თუ გვერდში დაუდექი. ჩვენი რესპონდენტი თვლის, რომ სტრესი და შიში ყველაზე დიდი გამოწვევაა ცხოვრებაში და თუ ამას გადავლახავთ, თამამად შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ნებისმიერ დაბრკოლებას მარტივად გავუმკლავდებით. ადამიანი თუ ბედნიერია საკუთარ თავთან და ჰარმონიაშია საკუთარ თავთან და ირგულყოფებთან, ხო, ის იმდენად ანუ ესეთ დადებით ემოციას ასხივებს, ხო, ირგულ, რომ აუცილებლად შესაბამისად ეს ყველაფერი მე თავშულზეც ისახება დადებითაც და მოდით ჯერ დავიწყოთ ჩვენი თავის გაზრდით და ეს ყველაფერი უკვე რომ დაალაგდება ჩვენში, მე ჩვენ უკვე ბედნიერი დედები ვიქნებით და ბედნიერი დედა აუცილებლად ბედნიერ შვილს გაზრდეს. ვფიქრობ, რომ ადამიანს არ ჭირდება თუ უნდა რაღაც მეტი წარმატება, ეს არ არის, არ არის აუცილებელი, რომ შენ ახალზე უარი თქვა და შენ იდენტობაზე თუ შენ ქვეყანაზე რაღაც უარი თქვა. პირიქით, ეს არის რესურსი, რომ შენ ქართველი ხარ, შენ თუნდაც რაღაც სტრესი გაიარე, თუნდაც ბევრი სირთულე დაძლიე, თუნდაც არ ქონდა რაღაც შესაძლებლობები, რაღაცა კრიზისები გაიარე, მაგრამ არა, ის ხარ და იმიტომ ხარ მაგარი და არა ის, რომ შენ ამერიკელი გახდი თუ ევროპელი გახდი, ასე შემდეგ. შენ იყო ქართველი, რომელიც შეიძლება იყოს წარმატებული ამერიკაში, შეიძლება იყოს წარმატებული მსოფლიოში. შენ თავზე აი იყო პასუხისმგებლობა, გადააბრალე ნურაფერს და ყველაფერი შენ საზრდოდ შემოიტრიალე და მოირგე და მიყევი და მიხვალი ქონდა, სადაც მიდიხარ.
Ახილობჟანიძეს სურს ადამიანებს მისცეს მაგალითი და დაამტკიცოს, რომ თუ არ დავნებდებით, წარმატებასაც აუცილებლად მივაღწევთ.